ყველაზე მნიშვნელოვანი და ღირებული, რასაც მსმენელი წაიღებს ამ კურსის შედეგად, არის მის მიერვე შექმნილი და გაწერილი პერსონალური ბრენდბუქი. მე ვარ ნინო ციტლანაძე, პერსონალური ბრენდინგის და შემოქმედებით ინდუსტრიების სპეციალისტი. კეტარი აკადემიის კურსზე პერსონალური ბრენდინგი, რომელსაც მე გაუძღვები, ჩვენ ვისაუბრებთ იმაზე, თუ რა არის პერსონალური ბრენდი. ეს კურსი შექმნილია სპეციალურად კულტურის პროფესიონალებისთვის, ანუ მათთვის, ვინც შემოქმედებით ინდუსტრიებში მოღვაწეობს და ვისაც ჭირდება სწორი პოზიციონირება ამა თუ იმ კულტურის ბაზარზე. პირველ რიგში ჩვენ დავადგენთ იმას, თუ რა არის ჩვენი big idea, რომელიც გამოძრავებს როგორც პროფესიონალებს და როგორც არტისტებს. აუცილებლად ვისაუბრებთ ბრენდის ლეგენდაზე და იმაზე, თუ როგორ შევქმნათ სწორი პოზიციონირება და რა უნდა შედიოდეს ამაში, და საბოლოოდ ვისაუბრებთ კომუნიკაციის მნიშვნელობაზე პერსონალურ ბრენდინგში. ყველაზე მნიშვნელოვანი და ღირებული, რასაც მსმენელი წაიღებს ამ კურსის შედეგად, არის მის მიერვე შექმნილი და გაწერილი პერსონალური ბრენდბუქი, რომელიც მას მთელი კარიერის განმავლობაში დაეხმარება სწორი სტრატეგიის განსაზღვრაში, სწორი ნაბიჯების გადადგმაში და რეალურად ეს არის ერთგვარი პროფესიული რუკა. ჩვენი კურსის ფარგლებში ჩვენ გავივლით მონეტიზაციის 6 ფორმას და ჩვენი მსმენელები გაიგებენ, თუ რა სხვადასხვა არხით შეუძლიათ დამატებითი შემოსავლის მიღება ამა თუ იმ პროფესიაში. მარტივად რომ ვთქვათ, პერსონალური ბრენდი აქვს ყველას, ისევე როგორც ყველას აქვს სახელი, მაგრამ მეორე ამბავია, როგორ ვიყენებთ ამ სახელს, ან როგორ გვინდა რომ გვიცნობდნენ. როდესაც ჩვენ ამაზე ვმუშაობთ გაცნობიერებულად და პროფესიულად, ეს პირველ რიგში, როგორც თქვი, სერიოზულ რეპუტაციულ რისკებს გვარიდებს ერთის მხრივ და მეორეს მხრივ გვაძლევს ძალიან კონკრეტული, ძალიან გაზომვადი სტრატეგიის შექმნის შესაძლებლობას.